ამაგრეთ ამ სიგნალებს ვეღარ უძლებ რა არა სიგნალეთი ამართლა რა მე ვასულაბეიძე ხარ თუ ვიღაცა ხარ ერთი შეგვით რა აი ნერვებს არ ამშავებ თქვენაერმა ხალხმა რეებს ბოდიალობთ ხალხო ოთხი სახარება რომელიც წმინდა მამებმა შეაჯამეს ერთმანეთს რონობის ერთმანეთს ავსებს და ერთმანეთს ამტკიცებს ამ ზაწყალი ქალის ნაკადაგებს უსმენთ რომელიც ეკლესიის კრების მიერ ყონ კანონიური წიგნებად არაა დაკანონებული და კანონიკურ სახარებებს არ მისდევთ ვაი თქვენ ბიჭო ეს მუს არის აი ხო აქ რო იყო პირდაპირ სახეს დაგილეწავდი რა ეს კარგი გაგები თქვენთ რა ანუ ცუდად კი არ მიიღო აი რო გთხლიშავდი ერთ მაგ სახეში და გაგიყრიდი მაგ სიბნელეებს იქ ჯოჯოებს ტვიჩი რო გაქვს ქრისტე გეუბნება ხო რომ არც ერთი სიტყვა არ ამოაკლოთ იმ სახარებას რაც დაწერილაო შენ იძახი რომ წმინდა მამებმაო ვიღაცა წმინდა მამებმა შეაჯამესო ერთი იმ წმინდა მამების რა გითხარი რომელსაც იცნობ რომელმა წმინდა მამებმა შეაჯამეს და მეორე იმ სიწმინდის რა გითხარი რომელიც ქრისტეს გადაახტა ბიჭო ცოტა მოტვინე და იაზროვნე რა ვინ არიან ის წმინდა მამები რომელიც ქრისტეს სიტყვას ახტებიან ზეთ შენ გონია ის წმინდა ვინც ქრისტეს არ უჯერებს დედა ქრისტემ რაც დაწერა მე რას ვქადაგე ბიჭო შენ რა ან ქრისტემ რაც დაწერა რაც დაწერა კი არ დაწერა თვითონ და რაც დაწერეს ქრისტეს რაც დაწერილა იმის ამოკლება არ შეიძლება და შენ იძახი რომ შენ გონია რომ ის სახარება ოთხი სახარება რაც არის ერთი წუთი დედიკო რა შეგიძლია ერთი წუთი იქით გადახვიდე ოთხი სახარება რაც არის ის ურთიერთ გამომრიცხავი არ არის ვაი შესაწყალო ადამიანო ვინც ეგრე ფიქრობს ვაი ეკლესია და ვაი საქართველოს ერო ვინც ესე ფიქრობს რომ მარტო ის წმინდა რაც დაგიწერეს და გითხაპნეს იქ ამოიღეს თვითონ რაც მოუნდათ ისე გადააკეთ გადმოაკეთეს და შენ იძახი რომ სხვა დანარჩენი წერილები არ უნდა ვიწამოთ აი შეუტოვნო შენ მოდი გეტყვი წმინდა წერილი არის ენოქის წერილი რომელიც მთლიანად გააქრეს რატო არის იცი წმინდა წერილი ენოქის წერილი ენოქის წერილი არის ის ენოქია რომელმაც ის ენოქია რომელსაც ველით ენოქი რომელიც არ გარდაცვლა და რომელიც მოსვლასაც ველით იმათი წერილები იმ ადამიანის წერილები რომელსაც ველით წმინდანად ხო ყავს შერაცხული ის ენოქი რომელსაც ველით ბიჭო და რომელმაც უნდა შეცვალოს ყველაფერი ხო შენ არ იძახი, შენი ეკლესია არ იძახის მაგას, ჩემი აღარ არის ეგ ეკლესია. შენ იძახი რომ ის ვინც ენოქის წიგნი ამოიღო, ის წმინდა მთლიანად წიგნი 109 თავი არის, რომელიც თარგმნე მე. და ის გნოსტიკური სახარება მე არ მითარგმნია, მაგრამ ისიც რო არის და ეგ ნაწერებიც რო არის, არ იცი შენ ეგ? გამოფხიზლდით ხალხო რა, გამოფხიზლდი ვიღაცა ხარ ლევან სულაბერის, სულაბერისზე. Tu sula benze. Momis mini a kargat ra. Da fikri ras ambo. Saçqali tsxar da bneli tsxar, imiton rom shen wer khodebi Kristes ar itsnob. Kristam ratkva is ar itsi. Ar itsi rom tkva rom nu amoaklebto ert 120-sats ki nu amoaklebto da shen ambob rom vigatsa tsminda mamema Kristes mere dajdnen da shiajames ragatsa mitkhap motkhapnes. Რა სიბნელია ხალხო, რა სიბნელია, გამაგებინეთ რა. საიდან არის ეს სიბნელე? თქვენს თავებში ჩადებული ესე მითხარით რა. ეს არ ვიცი რა, ესეთი ხალხი როგორ თქვა, მოიცა ეს საწყალი ქალი ამ საწყალი ქალის ნაკადაგებს უსმენ? მიუკადაგე? მაგდალენელის სახარება რო ამოვიკითხე, ის ჩემი ქადაგებაა, შეუტოვინო შენ. ვერ აიტანე ხო, ქალი რო ქადაგებს, ხო? უხშე პეტრე ხარ სუფთა რა. წავედი ხო. იცოდე ქალი მოგიღებ ბოლოს. პეტრე ამოგინაყავს ცხვინპირს რა, პეტრეს სულის ადამიანებო. იმიტომ რომ შენ რომ წახვედი და ქრისტეს რომ ჯვარსაც მევდნენ და იქ მამლის ყივილამდე სამჯერ რომ უარყვე ქრისტე მაგდალენელი იქ იდგა და იქ ჯვარც მას ესწრებოდა იცი შენ
შებანძო სულის ადამიანო შენ ვინც პეტრეს სულის ხარ თლიანი ეკლესია პეტრეს სულის არის რო იცოდეთ რა და სანამ ეს პეტრეს სული არ გაიწმინდება მანამდე არ დაეტევა მაგდალინელის სული რო იცოდეთ და იყბედებს და ილაპარაკებს სანამ ქრისტეს სიტყვას არ გაჭრის ამ სიბნელეში დეგენერატების თაობა არის ეს პეტრეს თაობა რა რო იცოდეთ რა აი პეტრეს სულის ადამიანებზე საუბრობ ეხლა რა ლევან შეხარ პეტრეს სულის ადამიანი რომელიც არ იცი რას ამბობ და მაგდალინეს ესე ალაპარაკებდა ქრისტე მაგას უფრო კარგად იმას იზავდაო გაუმხელდაო იმას რომ ჩვენ არ გაგვიმხილაო როცა თვითონ ადგა და წავიდა და ის მაინც იკადრეშე ლაჩარო ადამიანო რომ შენ რომ უარყვე ქრისტე სამჯერ ხმა ჩაიგდე ბიჭო და ალაპარაკე ის ქალი ვინც იდგა იქ ჯვარცმაზე ბანძო შენ უბანძესო მაინც ლევი უნდა ადგეს და გითხრას რომ ისო განებე თავი ეს რომ ქრისტეს უყვარდა ჩვენზე ყველაზე მეტათო ხო იციო არა მაინც ლევი უნდა აყენო შენ თვითონ ვერ მოტვინავ მაგას ჰა ბანძი ხარ და იმიტომ ვერ ტვინავ და ვერც ვერასდროს ვერ მოტვინავ ქრისტემ რა გითხრა რა დაგიტოვა რა დაგიტოვა შენ ვერ გაიგეო მე რასაც საუბრობო თავის მოწაფეებს ეუბნება იმ კაც მოწაფეებს რომლებიც დაყვებოდნენ იქ უტვინოთ შენ ვერც ეხლა გაიგეო და ვერც მერე გაიგე მე რო წავალო აი ეგ ხარ ზუსტად ეგ ხარ ვერც მაშინ გაიგე და ვერც ეხლა იგებ შენ პეტრეს სულის ადამიანო პავლეს სულის ადამიანო სიმონის სულის ადამიანო ყველა ქრისტეს მამაკაცი მოწაფის სულის ადამიანები ვერ წვდებიან ქრისტეს სიტყვებს რა მაპატიეთ რა ეგრეა რა ქრისტემ უთხრა პირდაპირ ეგრე რა გითხრათ და ხმა მამაკაცებმა ხმა ჩაიგდეთ ვაფშე რო იცოდეთ რა ხმა არა მოგიღებათ თქვენ საერთოდ რა არა მოგიღებათ იმიტომ რომ ჯვარცმა ვერ აიტანეთ ერთადერთი ვისაც ხმა ამოიღება ეს ქალწული ბიჭები არიან რომლებიც იმანეს სულის არიან ალაპარაკეთ ქალწული ბიჭები თქვენ ბანძო კაცებო თქვენ